მოგესალმებით, ეს არის პირველი ქართული მოტოვლოგი. დღეს მეხუთე ეპიზოდში, როგორც გედავთ, ცოტა განსხვავებული ფორმატის ვიდეოს შემოგთავაზებთ. მოკლედ რა ხდება, რაშია საქმე, რატო ზივარ მანქანაში ჩაფხუტით. საქართველოში შემოვიდა კავაზაკი ჯორჯია, ეს არის კავაზაკის ოფიციალური წარმომადგენლობა, რომელსაც აქვს ესეთი კონკურსი. თბილისი მოლის ატრიუმში განთავსებული არის კავაზაკი MZ650, თუ არ შეცვალეს მოდელი, წესითეს მოდელი უნდა იდგეს და კონკურსს ატარებენ, რაც მდგომარეობს შემდეგში. ამ ბაიკთან უნდა გადაიღოთ ფოტო, შემდეგ ეს ფოტო გაუგზავნოთ კავაზაკი ჯორჯიას, თვითონვე ატვირთავენ თავიანთ ფეისბუქის ცალკე ფოლდერში, ასე ვთქვათ, ამ საკონკურსო ალბომში. Და ლაიქები წყდება პირველი და მეორე ადგილის ვინაობა, მესამე ადგილს გადაწყვეტს თავა ჯიური. გადაწყვიტე, რომ გადავიღოთ ისეთი ფოტო, რომელიც დააბრმავებს და გააგიჟებს ჯიურის, და მოიგეთ ამ მესამე, ჩემი აზრით, ყველაზე პრესტიჟულ და კარგ ადგილს, იმიტომ რომ ლაიქები დიდად არ მომწონს, როდესაც ლაიქები წყდება, რაღაცის მოგება და წაგება. ძალიან ძალიან მაგარი ფოტოგრაფი უნდა შევაწუხოთ იმისთვის, რომ შესაძლო გახდეს აი ესეთი ფოტოს გადაღება, რომელიც მოიგებს ამ ადგილს. მოტოციკლეტი, ჩემი აზრით, არის ძალიან სოლიდური და ძალიან პრესტიჟული სატრანსპორტო საშუალება, მიუხედავად იმისა, რომ როდესაც მოტოციკლეტზე ვფიქრობ, პირველ რიგში ან დაგლეჯილ ჯინსებიანი ადამიანი წარმოგიდგენია, ან ტყავის კომბინეზონში ჩაცმული უცხო პლანეტელი. აი ეს ვიზუალი, რაც არის, ვთქვათ, პიჯაკი და თეთრი პერანგი და შარვალი, ჩემი პირადი აზრით, ძალიან უხდება აი მოტოკულტურას. ფოტოში ზუსტად ამის ჩვენებას ვაპირებ. ალო, ხო, ზურა? ძალიან მაგარი ხომალდი გყავს და ივდივართ ოღონდ სად, მეც არ ვიცი ჯერ. თბილისი მოლში, თბილისი მოლში მივდივართ აი ამ ყვატილთან ერთად. აა, ეს უნდა იყოს ყველაზე მაგარი ფოტო. უკან გვაქვს მთელი აღჭურვილობა მაგისთვის. ეს არის, რაც უკან ხდება, საგიჟეთი. ატივები, განათებები, ისკები, ლინზები, კამერები და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი უკანაა და მივდივართ თბილისი მოლში, კავაზაკის ატრიუმში. კავაზაკი ნინძა 650 თვიან სილამაზე, რის გადასაჭობელად შეხამინდა. აზრზე არა ვარ, მაგრამ ადგილზე უნდა. მოვედით თბილისი მოლში, ყველა გიჟვით ვიყურებ, იმიტომ რომ აი ამ დროს ტექნიკა და კასკა მაყურებს თავზე. მედია. წავედით. ცოტა ბაცამ შეგვიშალა გადაღება, მაგრამ გიხედავთ რომ ასეილებდა თავიდან გადაღება, მაგრამ ეგრეს ადარიძმაო. ეხა ვიღაცები იყავენ ფოტოებთან, ბავ დავიწყებ ცოტა კაცზე. ჩემიაზი ძალიან მაგარი გამოვიდა. მოკლედ, თავარი იდეა რაც იყო ამ ფოტოსი, იმედია გასაგები იქნება. მესიჯი ის არის, რომ მარტო საგონკაოდ და ვიღაცების გასასწრებად და დასამტრევად არ არის, მოტოციკლეტი სოლიდურ ადამიანებსაც შეუძლიათ, რომ ნამდვილად ეგრე ტრანსპორტად მოიხმარონ მოტოციკლეტი, და იმედია, რომ გასაგებად გადმოვეთით ფოტოთი ეს ყველაფერი. ნახოთ, მოვისმინოთ მერე ჟიურის აზრს. ჟიური მნიშვნელოვანია და არა ლაიქები. კი ბატონო. ფოტოები ძალიან მაგარი გამოვიდა, ძალიან კმაყოფილი ვარ, ისთვისაც უდიდესი მადლობა ზურაბ ცერცვაძეს. ხალხის რეაქცია არის ძალიან სასაცილო, გიჟივით მიყურებს ყველა, ჩაფუტით როზივარ უზე.
სავარაუდოდ დღის ბოლოს უკვე გადავაგზავნე კავაზაკი ჯორჯიას Facebook გვერდზე. რამოდენიმე რაკურსი ვცადეთ და იმდენად მაგარი ფოტოებია, რომ ძალიან გამიჭირდება ამ მორჩევა, რომელი ერთი გადავაგზავნო, მაგრამ მხოლოდ ერთი ფოტოს გავგზავნა შეგვიძლია. კავაზაკი ჯორჯიას thumbs up, ძალიან მაგარია. მოძრაობა ძალიან დაფირთული არის, პეკინის გადაკეთვა ერთი სიტყვით დედა ყველაფერს. ნეტა შემიძლოს რომ ეს რეაქციები გაჩვენოთ რამე მიყურებს ცოტა ხალხს. დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, დროებით დაგემშვიდობებით, ჩვიდობიან გზარობას გიწიეთ ყველას. Да, совсем оно шабатвирас, на память.